მოგესალმებით. მე გივი ვარ ლიფიდან. ამ ვიდეოში გაგაცნობთ იაკობსის უნივერსიტეტს. იაკობსი არის ლიფის განათლების ვირტუალური გამოფენის ოქროს სპონსორი. გამოფენა ჩატარდება 24 აპრილს. იაკობსის უნივერსიტეტი არის კერძო უნივერსიტეტი ქალაქ ბრემენში, გერმანიაში. ის 2001 წელს დაარსდა. ის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტია მსოფლიოს მასშტაბით. უნივერსიტეტში 1500-ზე მეტი სტუდენტი სწავლობს 110 სხვადასხვა ქვეყნიდან. პატარა საკლასო ოთახები ეხმარება სტუდენტებს პერსონალური ურთიერთობა ქონდეთ პროფესორებთან და ყავდეთ ისინი პირად მენტორებად. სტუდენტები აქტიურად არიან ჩართულები კვლევით პროექტებში პირველივე კურსიდან. ბაკალავრის საფეხურზე მრავალფეროვანი პროგრამებია შემოთავაზებული. მეცნიერების ბაკალავრის კუთხით სტუდენტებს აქვთ საშუალება ისწავლონ მათემატიკა, კომპიუტერული მეცნიერებები, ინჟინერია, მენეჯმენტი და სხვა. მედიცინის მიმართულებით ბიოქიმია და მოლეკულური ბიოლოგია, ქიმია და ბიოტექნოლოგიები, ასევე ფიზიკა, გარემოს დაცვა და სხვა. ხელოვნებისა და მეცნიერებების ბაკალავრის ხარისხის მიმართულებით შეთავაზებული პროგრამებია გლობალური ეკონომიკა და მენეჯმენტი, საერთაშორისო ბიზნესის ადმინისტრირება, მედია და პოლიტიკა, საერთაშორისო ურთიერთობები, ფსიქოლოგია და ბევრი სხვა. მაგისტრატურის საფეხურზე უნივერსიტეტის სტუდენტებს თავაზობს ფსიქოლოგიას, მონაცემთა მეცნიერებას, მონაცემთა ინჟინერიას, საერთაშორისო ურთიერთობებს და სხვა. სტუდენტებს ასევე შეუძლიათ დოქტორანტურის ხარისხის მოპოვება საბუნებისმეტყველო მეცნიერებების, მათემატიკის, ინჟინერიის, სოციალური და ჰუმანიტარული მეცნიერებების მიმართულებებით. საბაკალავრო საფეხურზე სწავლის წლიური გადასახადი 20000 ევროა წელიწადში, ხოლო საცხოვრებელ ხარჯებთან ერთად მთლიანი საფასური 28650 ევროს უტოლდება. მაგისტრატურის საფეხურზე პროგრამების წლიური საფასურია 20000 ევრო, ფსიქოლოგიის მიმართულებით კი წლიური ღირებულება 10000 ევროა წელიწადში. საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამა კი უფასოა, რადგან ეს არის გაერთიანებული პროგრამა ბრემენის უნივერსიტეტთან. სტუდენტებს აქვთ საშუალება მიიღონ სხვადასხვა რაოდენობის დაფინანსება უნივერსიტეტში. საბაკალავრო დონეზე 5000 ევრო ყოველწლიურად, ხოლო სამაგისტრო საფეხურზე 3000 ევროს ოდენობით. მათ ასევე შეუძლიათ ისარგებლონ სტუდენტური სესხით და დამატებითი თანხის გამოსამუშავებლად დასაქმდნენ კამპუსზე სხვადასხვა პოზიციაზე. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა პირადად შეხვდეთ იაკობსის უნივერსიტეტის წარმომადგენელს განათლების საერთაშორისო ვირტუალურ გამოფენაზე 24 აპრილს 12 საათიდან 17 საათამდე. შემოგვიერთით. lifonlinefair.com